მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 10 საათზე. Ირაკლი ღარიბაშვილი გენერალური ასამბლეის 77-ე სესიის მონაწილეებს დღეს სიტყვით მიმართავს. ასამბლეის ფარგლებში საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელი მართავს ორმხრივ შეხვედრებსაც გუშინ ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოს დელეგაციის წევრებთან ერთად. სესიის გენერალურ დებატებზე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლას დაესწრო. საქართველოს დელეგაციის შემადგენლობაში, რომელსაც პრემიერი ხელმძღვანელობს, საგარეო საქმეთა და განათლების მინისტრები, ასევე მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი არიან. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჩინეთის სახელმწიფო მრჩევლს და საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდა. Საუბარი შეეხო ქვეყანას შორის არსებულ მჭიდრო მეგობრულ ურთიერთობებს და მათი განვითარების პერსპექტივებს. Ირაკლი ღარიბაშვილმა და ვან გიმ საქართველოსა და ჩინეთის ორმხრივი თანამშრომლობის დღის წესრიგის ძირითადი მიმართულებები მიმოიხილეს. აღნიშნა ქვეყნებს შორის ნაყოფიერი თანამშრომლობა. ჩინეთი საქართველოს სავაჭრო პარტნიორთა ხუთეულშია. Შეხვედრისას ჩინეთმა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერა გამოხატა. Თავის მხრივ, ერთიანი ჩინეთის პრინციპის მიმართ საქართველოს მტკიცე მხარდაჭერა დაუდასტურა ჩინელ დიპლომატს პრემიერ-მინისტრმა. Vanistan Shekhodra, საქართველოს პრემიერი სოციალურ ქსელში ეხმაურება. Გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის ფარგლებში ნაყოფიერი საუბარი მქონდა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სახელმწიფო მრჩევლსა და საგარეო საქმეთა მინისტრთან ვან გისთან. Განვიხილეთ ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობა სავაჭრო და ეკონომიკური პარტნიორობის გაღრმავების პერსპექტივა, წერს ირაკლი ღარიბაშვილი ტვიტერზე. Ნიუ-იორკში მყოფი საქართველოს პრემიერ-მინისტრი შვეიცარიის კონფედერაციის პრეზიდენტსაც შეხვდა. Განხილვის მთავარი თემა ორ ქვეყანას შორის არსებული პარტნიორული ურთიერთობები, სხვადასხვა სფეროში წარმატებული თანამშრომლობა და მათი კიდევ უფრო გაღრმავება იყო, რისთვისაც შეხვედრის ორივე მონაწილე მზადყოფნა გამოთქვა. Იგნასიო კასისა და ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრა გაეროს ასამბლეის ფარგლებში შედგა. Საქართველოს პრემიერთან შეხვედრას ტვიტერში ეხმიანება შვეიცარიის პრეზიდენტი იგნასიო კასისი, წერს, რომ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრაზე საქართველოსა და შვეიცარიის ბრწყინვალე ორმხრივი ურთიერთობები და რეგიონული საკითხები განიხილეს. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის ფარგლებში ნაყოფიერი შეხვედრა მქონდა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან. მთავარი განსახილველი საკითხების ჩამონათვალი მოიცავდა ჩვენს ბრწყინვალე ორმხრივი ურთიერთობებს და რეგიონულ საკითხებს, მათ შორის უკრაინაში მიმდინარე ომს, ევროპის უსაფრთხოებას, ენერგეტიკულ კრიზისს და შვეიცარიის მანდატ საქართველოსა და რუსეთს შორის დამცველი ძალის რანგში, აღნიშნავს შვეიცარიის პრეზიდენტი. საქართველოსა და შვეიცარიის ეკონომიკური თანამშრომლობის სრული პოტენციალის ასათვისებლად ახალ შესაძლებლობებს გამოვიყენებთ, ამავე შეხვედრის შესახებ წერს სოციალურ ქსელში ირაკლი ღარიბაშვილი. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის ფარგლებში ნაყოფიერი შეხვედრა მქონდა შვეიცარიის კონფედერაციის პრეზიდენტ იგნასიო კასისთან. შეხვედრაზე ყურადღება გავამახვილეთ გააქტიურებული ურთიერთობის გზით ინსტიტუციონალური თანამშრომლობის გაფართოვებაზე. Ჩვენი ეკონომიკური თანამშრომლობის სრული პოტენციალის ასათვისებლად ახალ შესაძლებლობებს გამოვიყენებთ, აღნიშნავს პრემიერ-მინისტრი. Პრემიერის შეხვედრების შესახებ საუბრობს საქართველოს დელეგაციის შემადგენლობაში მყოფი საგარეო უწყების პირველი პირი ილია დარჩიაშვილი. საქართველოს პრემიერ-მინისტრს ჰქონდა ორმხრივი შეხვედრები, მან გამართა შეხვედრა შვეიცარიის პრეზიდენტთან, ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სახელმწიფო მდივანთან, საგარეო მინისტრთან. ეს იყო დღევანდელი ორმხრივი შედეგები, რომელიც გაიმართა. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის განიხილება ერთის მხრივ ორმხრივი თანამშრომლობის, ასე ვთქვათ, საკითხები, რომელიც გვაქვს, ხოლო მეორე მხრივ განიხილება ის, ასე ვთქვათ, საერთაშორისო გლობალური საკითხები, რომელიც აწუხებს დღეს საერთაშორისო თანამეგობრობას და ყველა ის საკითხი, რომელიც საჭიროებს საერთო ძლიერ, ასე ვთქვათ, კოორდინაციას იმისთვის, რომ გაუმკლავდეთ საერთაშორისო გამოწვევებს. ხუთპუნქტიანი მშვიდობის ფორმულა წარადგინა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლისას უკრაინის პრეზიდენტმა. ვოლდიმერ ზელენსკის თქმით, ფორმულა პირველ რიგში მოიცავს დამნაშავეების დასჯას და ომის შედეგად მიყენებული ზარალისთვის კომპენსაციას. მასში შედის ასევე ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, უსაფრთხოების გარანტიები და სიმტკიცე. მშვიდობა უკრაინის პირველი პირი თვლის, რომ რუსეთს გაეროში ვეტოს უფლება უნდა ჩამოერთვას და შეიქმნა სპეციალური ტრიბუნა ომის დანაშაულებისთვის. Who is the only one who didn't promote
Până არ გამოგვიწვევია ეს ომი. Მხოლოდ ჩემი პრეზიდენტობის დაწყებიდან მიმდინარე წლის 24 თებერვამდე ჩვენ ჩავატარეთ მოლაპარაკებების 88 რაუნდი სხვადასხვა ფორმატში ამ ომის თავიდან ასაცილებლად. Რუსეთმა ნაცვლად იმისა რომ შეეჩერებინა აგრესიის დანაშაული რომელიც ჯერ კიდევ 2014 წელს დაიწყო აქცია ისრულ მასშტაბიან შეჭრა და ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს გარდა იმისა რომ თავი დავიცვათ რასაც ვაკეთებთ კიდეც. Უკრაინას სურს მშვიდობა, ევროპას მსოფლიოს მშვიდობა სურს, თუმცა ყველა მიცის ვინ არის ის ერთადერთი რომელსაც ომი უნდა. Ჩვენ არ დაუშვებთ ამ სახელმწიფოს გაბატონებას, მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაზე დიდი სახელმწიფოა. გაეროს წესდება მოიცავს ერების თანასწორობას და ჩვენ დავამტკიცეთ, რომ უკრაინა თანასწორია თანასწორთა შორის. Გაეროს წესდება მოიცავს საზღვრების ხელშეუხებლობას და ჩვენ დავადგინეთ ჩვენი საზღვრები იმით, რომ დევნით ოკუპანტებს იმ საზღვრების მიღმა. Რუსები საუბრობენ მოლაპარაკებებზე, მაგრამ სამხედრო მობილიზაციას ახდენენ. Საუბრობენ მოლაპარაკებებზე, მაგრამ უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ფსევდორეფერენდუმს აცხადებენ. Რა არის მაშინ სიმართლე? Რუსეთში სამხედრო მობილიზაციის გამოცხადება სიმართლეა. Რეფერენდუმებიც სიმართლეა. Რუსეთს ომი უნდა, სიმართლეა, მაგრამ რუსეთი ვერ შეაჩერებს ისტორიის მსვლელობას. Კაცობრიობა და საერთაშორისო სამართალი ერთ ტერორისტულ სახელმწიფოზე ძლიერია. Რუსეთი იძულებული იქნება დაასრულოს ეს ომი, ომი რომელიც დაიწყო. Arăluba rusă, cicuana și demonstrație pe Mimdinarov, smocala kebe Ukrainis, omistui sam hedro rezerviste, biznat ilobrui mobilizația setina armde gebienda, omizdastrule basithoven. Acția pe Mimdinarov, ditkala kebši, mačuri Sankt Peterburg și bolo informații, cuorni smașta pe acție, zidaka gutaricma, atasothas miacția. Dacă au bebi rusă, tisot statuamet kalak și pixirde, pe dacă au bute șorus, arien jurnaliste, bici. Am avut rost media și obțel de pe informația rom rusă, ci male, sazgrobi, čaikete, barata, mokala kebis, masobri, gadine, barmohtes. Ucraina și Rusia tiscme debeps, gmoben Eurocomisiei prezidenti da gaertianebuli samepos premier-ministri Ursula von der Leyen da Liz Truss tanhmdebian rom Putinis mier natsilobrui mobilizatsiis gamotsxadeba garkouzilat martsxis aghiareba. Ertoblevi ganzxadeba New York-shi gamartuli shekhodris shemde gamokveqnda Eurocomisiis prezidentma da gaertianebuli samepos premier-ma aghiares ukraineli khalkhis simamatse da gambedaoba da khazi gausues ertoblevi valdebulebas gaagrdzelon Ukrainis mkhardajera mis bdzolashi sanam manam sanam sajro ikneba. Natkomie განცხადებაში. Რუსეთმა და უკრაინამ ტყვეები გაცვალეს 215 გათავისუფლებულ უკრაინელ სამხედრო შორის 108 აზოვის მებრძოლია. Მათ შორის არის აზოვის პოლკის მეთაური დენის პროკოპენკო. Ასევე ცნობილი გახდა, რომ ტყვეებიდან თავისუფალია 10 უცხოელიც, რომლებიც უკრაინის მხარეს იბრძოდნენ. Შეთანხმების შედეგად კიევმა მოსკოვს 55 რუსი ტყვე და პუტინის ნათლი მამა ვიქტორ მედვეჩუკი გადასცა. Გათავისუფლებული უკრაინელი სამხედროების შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ყოველდღიურ ვიდეო მიმართვაშიც ისაუბრა. Сегодня у нас 215. Დღეს 215 კარგი ამბავი გვაქვს. Ეს არის გამარჯობა ჩვენი ერისთვის. 215 ოჯახი დღეს გაიხარებს, რადგან შესაძლებლობა ექნებათ, რომ საკუთარი საყვარელი ადამიანები ნახონ. Გათავისუფლებულებიდან 108 აზოვის მებრძოლია. Რუსეთის ტყვეებიდან გათავისუფლებული აზოვის პოლკის 5 მეთაური დენის პროპენკო და მისი მოადგილე სვიატლოვი პალამარი ომის დასრულებამდე თურქეთში დარჩებიან. Უკრაინელი სამხედრო მეთაურები თურქეთის პრეზიდენტ რეჯეპ თაიფ ერდოღანის პირადი პროტექტორატის ქვეშ იქნებიან. Комфортул гаремош და პირადი შეხვედრების გამართვის უფლება ექნებათ. Ჩინეთის სახალხო გამათავისუფლებელ არმიას სამხედრო მზადყოფნისკენ ჩინეთის პრეზიდენტმა მოუწოდა. Ინფორმაციას ჩინეთის ცენტრალური ტელევიზია აუცილებს. Ასეთი ინსტრუქცია სახელმწიფოს მეთაურმა პეკინში მიმდინარე ეროვნული თავდაცვისა და სამხედრო რეფორმების სემინარის მონაწილეებს გაუგზავნა. სი ძინპენმა ბრძანება ტაივანის ირგვლივით არბის გამწვავების ფონზე გამოსცა. ოფიციალური ინფორმაციით ჩინეთის ქვედანაყოფები შეერთებული შტატებისა და კანადის საზღვაო გემების ტაივანის სრუტეში გავლის შემდეგ მაღალ საბრძოლო მზადყოფნას ინარჩუნებენ. Გიორგი მაქარაშვილი, ირაკლი კაჭარავასა და ზურაბ ბერძენიშვილი სარჩელზე სტრასბურგის სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო. Ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს შეფასებით 2019 წლის ნოემბერში პარლამენტის შენობასთან გამართული დემონსტრაციისას მაქარაშვილისა და ბერძენიშვილის მიმართ შეკრებისა და სამართლიანი სასამართლოს უფლება არ დარღვეულა. რაც შეეხება კაჭარავას, ოფიციალურ განცხადებაში აღნიშნულია, რომ არ არსებობს მტკიცებულებები, რომ ის დემონსტრაციის დაგეგმვაში მონაწილეობდა ან პარლამენტის შენობის შესასვლელის ბლოკირებას ახდენდა.
შესაბამისად სასამართლომ სახელმწიფოს არამატერიალური ზიანისთვის გაჭარავასთვის 3 თვის ვადაში 1600 ევროს გადახდა დააკისრა. Დოკუმენტში ასევე ნათქვამია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ საკმარისი ტოლერანტობა გამოიჩინა დემონსტრაციის მონაწილეების მიმართ. შესაბამისად ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ დაასკვნა, რომ სახელმწიფოს მოქმედებები საქართველოს პარლამენტის შენობის შესასრულებლის გათავისუფლების მიზნით მართლზომიერი იყო. Მაქარაშვილი და სხვები საქართველოს წინააღმდეგ ამ სახელწოდების განცხადებით მოსარჩელებმა სტრასბურგში 3 წლის წინ პარლამენტთან გამართული დემონსტრაციის დროს შეკრების უფლების შეზღუდვა და მათ რამდენიმე დღიანი დაკავება გააპროტესტეს. Teatulkian se odobrea în dreptul parlamentului, culturii ministrii, sa canon de blurgani și ministrii sa atis forma și midis. O să ne bișem de tulkiani deputate pe șeche, tu hepsu pasu heps, cam de blebi interese bien rugor min din areops. Sahelul ne bogan at lebis reforma, se vreo curt armă udgenia, ministr sahel gazdobis politice și endgomigan utareba. Chit hobia se vește heba gelat. Caută-n tiastan, mecnima kitva, es misi sa cadrot șliliber, asnerit, acmul ikna, rugorți misi. Cele bat sudisit cu amara dasja, rahat snairad, hadai ragurogon mohta, esrat o mohta, tuton tuarik ma papili misi amžamindeli poziții, sadaci sa hlamușov. Sadgan ispirat pro efecturi o cartul ostranistis rodesaci o justiciis ministri. Culturi spero gansa cu trebuie ce antisalem nici nu ani. Ari zecta dacua, da ak am imartule culturul meu cu dreu bazogat, da istoriul meu cu dreu am imartule bit beuri ceavardna, beuri harvezie, da zirita, da mișe să rebe creva kitva. Da, zogat, mi si dam ochidebule, arheologe, bisadmi, acas politicuri, gemone, papirat, gemone, asetiram ce mi si ubrot, aris, zelenga, ugebari, da, am dat schoasa, kitro, zogat, pe prvo, stau sa kitro. Ce mi si zelen, kitro, coordinația, sa ministru stan, da, sa halun, ugan, ce mi si reforma se mușau, amitomes, zelen, nici nu l-au animi martule, ba, ce mi si, rad, cum am da, ce mi si kneba, gargo, ulia, se tocat, ce kitro, bima, stana, se vegele, tanda, ca și rebit. Radganat sa ce am văzut ieri limodis, da, și aici trebuie ismeba, da, se ve, ramodin mesaj, că trebuie și aici festivalul, bista finanțe, bista tematica. Ușor, ce mi-i aici trebuie, stau red, ahal gazdopis politici, șem, gomgan, uitare, bastan, da, gegmil, na, bicheps, și aici ba, da, dar sunt un bulivarom, iar trebuie să le smevit. Ideu pro meția chlebșem, uitam sa ministru, da, radkmaunda, ministr, sta miskunc, parlament ispridan, aks, da, umrole sub ispridan, aks, talent, idi, politicurim, harda, cera. Eurocaușirii 12 punctiani recomandăție bise srule bise sahe pisau brez politico sebma ghamis kuriași. Strategia ahmașene bris lideri ați hadeps rom martu partia stan samușa ojgu kepsi chartuas arabi reps. Așa zem curat greba gama hula rigareși arceone bise auțile vlobazat. Național mundroba și kim zadarian pari da ujiron martu le bundis nebismier inițiativă sromeli 12 punctan ce se bami soba și kuriași. Adă se mașii sahe pari poziția de apixire sumraule subise de partia mukala kepis armat genlemat. Am luat cu ecnet 12 puncti. Am o vigit pe urisakit, chiar omul s-a pus să-și condamne motronul. Erti miznit, rom opilico minimum ze minimumi paketi, romel smarte via și s-a sulebat, tu romeli mesakit, se namdul suleba se kneba inițiativa parlamentului, ce ne-am spus da ucet. Pari se uleptar, kadam gde beptar, ubralot, avis sa smelat, ce domas, aruapire, ca parlamentul martolubași, rigareși arcenebi, esaris, soret, politicuri, schorebis nacili. Cartolos musahle obis, absoluturi umravle subaris, pro-europeli, pro-europeli. Ver შევეგუები თითხანსო პრორუსები მართავდნენ ამ ხელისუფლებას. Ფორმალურ ჯგუფებში ხელდასხმულ თავმჯდომარეებთან ერთად არა, მაგრამ ჩვენ კომიტეტებში სესიებზე ყველაფერზე მიიღეთ მონაწილეობას. Ჩვენ მზად ვართ ყველა კანონ პროექტს, რომელიც თუნდაც არ იქნება ოპოზიციის მიერ შემუშავებული, მაგრამ იქნება ქართული ოცნების მიერ შემუშავებული და რეალურად ეს კანონ პროექტები იქნება 12 პუნქტისთვის შესაბამისობაში მხარი დაუჭიროთ. Არ არის ყავის მარმი მიმდინარეობს და ეს არის უბრალოდ ყველა Urațcopa, Rasidzahian. Mimi Maciniarom, Samușa, Ugupe și Armuna Țileu, Baris, Arasahan Țipoe, Brivida, Antisahan Țipoe, Brivida, Kmedeba, Zogierti, ce mi-o opozițiuri colegi. Ațins, vinț Armuna Țileu, Pepsi, Zareba, Mușa, Vimitori, care Samușa, procesi, Usment, Kitkoepsoaut, Kamatopt, Swasfasa, Kitkoze, Eschdeba, Ikape, Swarhde. Mat Arunda, Trosa, Cartolog, Ahtes, Euroca și Riseur. Ce îmi va interesa, Sromis, Turup, Tormete, Pukuti și Vasrulot, dar Rogur Scoetni și Gnit, Isamis Paglev Zgaret, Olas Gawa Gebinut, Rom, Diahat, Seshele, Suplebari, Pro-Europul. Deia că am chelit sulebas sadiarom să cartuiele oicos Europului ojachis ghirse ulițeuri. Pe la peri cauacet, femistușrom, miguexciat zalean beuri și atahme bistuș. Metu, bătoneli să șultan să ertoină gamonache.
გირჩნა საერთო ენა გამონახე. აღმერთი გამიწყრება და ამ ადამიანებთან რატომ არ უნდა გამონახო საერთო ენა. ეს ყველაფერი არის სრული პოლიტიკური დემაგოგია, რომელიც მიმართულია მხოლოდ ერთი მიზნისკენ, როგორმე ტორპედირება გაუკეთონ ამ სამუშაო პროცესს, გაემიჯნონ ამ სამუშაო პროცესს. Grigol Narcia, საქართველოს ბანკის ფილიალში შეჭრის გამო ბრალი ოფიციალურად დღეს უნდა წაუყენონ, რის შემდეგაც მისთვისაც სახელმწიფოს ღონისძიების საკითხს უკვე სასამართლო გადაწყვეტს. Დიდი ალბათობით პროკურატურა წინასწარ პატიმრობას მოითხოვს. Ამჟამად კი Narcia ქუთაისის დროებითი მოთავსების იზოლატორში იმყოფება და მას ხუთი ადვოკატი იცავს. Მისი უფლებადამცველები ამტკიცებენ, რომ ტერორიზმში ბრალდებულს ბანკის შენობა იმიტირებული ასაფეთქებელი მოწყობილობით ჰქონდა დანაღმული და ის რეალურად საშიში არ იყო. Ხმიანი შეხვედრა მასთან არ ჰქონია. Საკმაოდ მცირე ხმიანი შეხვედრა ჰქონდა. Პირველ ეტაპზე ერთხელ მოახდინეთ მხოლოდ ამ მხოლოდ შეხვედრა მასთან. ვისაუბრეთ მხოლოდ ამ მხოლოდ საკლანძო საკითხებზე. Ეს იყო გარკვეული საყოფაცხოვრებო, ასე ვთქვათ, ნიადაგზე წარმოშობილი გარკვეული მატერიალური ყოფიდან გამომდინარე არსებული, ასე ვთქვათ, ხმედება. Არავისთვის ზიანი არ მიუყენებია, არც აიმე ისეთ პირობებში ყოლია იქ მყოფი ადამიანები, რომლებიც რო გარკვეულ ან ფიზიკურ, ასე ვთქვათ, ან ფსიქოლოგიურ აიმე იძულებას წარმოადგენდაო, მათთვისო, ნუ ისეთი რაღაცა თქვა, თავად ისეთი განმარტება მიცა. Sus-ის სასწავლო ცენტრს ნატო-ს სამეკავშირე ოფისის ხელმძღვანელი ოფისის სხვა წარმომადგენლებთან ერთად ეწვია. Ცენტრის დირექტორმა სტუმრებს სასწავლო ცენტრი დაათვალიერებინა, მიაწოდა მათ საქმიანობის მიმდინარე პროექტები, სასწავლო პროგრამებისა და კურსების შესახებ ინფორმაცია. საუბარი შეეხო საამალო თანამშრომლობასა და ერთობლივი პროექტების განხორციელების შესაძლებლობებს. Stumrat Kvauda, NATO სამეკავშირე ოფისის ხელმძღვანელი, ბატონი ალექსანდრე ვინიკოვი, რომელსაც გავაცანი ცენტრის საქმიანობა და ვისაუბრეთ მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებს. Ასევე განვიხილეთ სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივა. Უნდა ითქვას, რომ ნატოს როლი ქვეყნის უსაფრთხოების განვითარებაში და გაძლიერებაში არის განუზომოდ მაღალი და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ამ მხრივ თანამშრომლობა კიდევ უფრო ფართოვდება და ღრმავდება. Ახალგაზრდები მშვიდობის მშენებლობაში ამ სახელწოდებით ღონისძიება თბილისში მშვიდობის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით შედგა. Შერგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა 3000 ლარი გადასცა ახალგაზრდას, რომელმაც სახელმწიფო მინისტრის აპარატის მიერ დაწესებული ჯილდოს მოპოვება შეძლო. Მშვიდობის ჯილდო ახალგაზრდებისთვის წელს პირველად გაიცა და ის განკუთვნილია იმ პირებისთვის, რომლებსაც კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების მიმართულებით განსაკუთრებული წვლილი შეაქვთ საქმეში. Საქართველოს მთავრობა განუხრელად აგრძელებს მშვიდობის კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პოლიტიკას, მათ შორის შერიგების და ჩართულობის მიმართულებით. განსაკუთრებული როლი ენიჭება ახალგაზრდების ჩართულობას, რისთვისაც ჩვენ შარშან დავარსეთ სახელმწიფო მინისტრის მშვიდობის პრემია ახალგაზრდებისთვის 3000 ლარის ოდენობით და წელს პირველად ამ ჯილდოთი ამ პრემიით დაჯილდოვდა ახალგაზრდა ძალიან საინტერესო საქმიანობით, რომელიც მოიცავს ლიტერატურის მთარგმნელობით და სამეცნიერო სფეროებს. პირველად ამ ჯილდოს დაფუძნებიდან ქონდა პატივი, რომ გამარჯვებული გამოგვევლინა და მოვისმინეთ კომისიის წევრებისგან, რომ რეალურად იმდენი ახალგაზრდა იყო მონაწილე კონკურსისა. ერთი მეორეზე ღირსეული და საინტერესო პროექტები იქნა წარმოდგენილი. Იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა შევრიგდეთ, როგორ უნდა გავამთლიანოთ საქართველო და როგორ უნდა შეძლონეს ახალგაზრდა თაობებმა, რომ გაუჭირდათ კიდეც გამარჯვებულის გამოვლენა. Kurieri pirdapir eterši mušeobas 11 saatze gaanagrdzobs, meki amit gemšitobebit nakhondis.